მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერია ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი ტაროს საჯარო გაშლები. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ოშოძენ ტაროს გაშლა ასეთ თემაზე. რას ფიქრობთ თქვენი ბედი? სად არის გაჩერებული ის? როდის მოვა თქვენთან? აბა ვნახოთ. Რატომ აგვიანებს თქვენი ბედი? Რატომ ხართ ამდენ ხანს მარტო? Რა არის ამისი მიზეზი? თქვენ თუ არ იცით, შეიძლება ოშოძენ ტაროს ქონდეს ეს ინფორმაცია თქვენთვის. ტარო გაიშლება ორ ვარიანტად. ნახოთ აბა. რატომ არ მოდის ბედი? Kenta. Sad aris gacherebuli is ra apkoleb tkens bets. Ra apkolebs. Pirveli variantistvis. Pirveli varianti. Moaghdinet koncentrireba dastaze. Პირველი ვარიანტისთვის. Რატომ არ მოდის ბედი თქვენთან? Სად არის ის გაჩერებული? Რა აბრკოლებს? Რა აფერხებს? ნახოთ, როგორ ხედავთ თქვენ ეხლა ოშოძენ ტარო, როგორ ხედავთ ეხლა თქვენ? თქვენ ხედავთ მარტოს? Და თქვენი სულის ტკივილი ჩანს სწორედ აი ამ პრობლემასთან დაკავშირებით. თქვენი სინანული, რომ არაერთი არასწორი ნაბიჯი გადაგიდგამთ ცხოვრებაში და აი ამ ნაბიჯებს თქვენთვის ბევრი სულიერი ტკივილი მოუნიჭებია. აი ნახეთ. და არა მარტო სულიერი, სულიერი ტკივილი, რომელიც ფიზიკურ სხეულამდეც კი დასულა. Ანუ რა მაქვს მხედველობაში? ნევროზი. ნევროზი. აი ეს. Endocrinul sistemis mușla. Nerviul va pierda pir mokmedeps endocrinul sistemaze. Este ai maxolit cemo. Bat onebo da kalbat onebo. Da gansa utrebit mașin mokmedeps endocrinul sistemaze da hormonepse roca aies picrebi ugavșir debat kvens meore nahevreps kvens pirat schorebas. Agat kveni mart oba chans ai nahet. Kveni mart oba. Თქვენ ელოდებით ბედს. Მოვა ბედი. Მოვა, აუცილებლად მოვა. Ეს ისეთი არგანია, რომ მოვა. Შემდეგ. Მოდით ნახოთ ახლა თქვენი ბედი. Სად არის? Როგორ არის? Რა მდგომარეობაშია? თქვენი საბედო, ანუ ხო? ხვდებით ხო? მეორე ნახევარზეა საუბარი. თქვენი ბედი შენელებულია. Შენელებულია, ჩემო კარგო, აი ნახეთ. Ძალიან შენელებულია ბედის შემოსვლა თქვენ ცხოვრებაში და აფერხებს რა? აფერხებს არასწორი ფიქრები. ქვეცნობიერი დაბინძურებული ძალიან ისეთი უარყოფითი ნეგატიური აზრებით და აგრეთვე იცით რა, რომ დიდხანს აი მიდრეკილება გაქვთ თქვენ რაღაც აი დეპრესიული მდგომარეობისკენ, ფიქრისკენ, ფიქრი აი სინანულისკენ. Რამდენი შეიძლება? Რამდენ ხან შეიძლება რომ ადამიანმა დაყოს მაგალითად აი ამ ემოციებში, ამ სევდაში, ამ ფიქრებში? ხო უნდა გამოხვიდეთ ახლა ამ მდგომარეობიდან, ხო? გასაცრთავებელია თქვენი გონება, თქვენი ქვეცნობიერი აუცილებლად. Ai ეს ყველაფერი აფრკოლებს და აბინძურებს იმ ენერგეტიკულ არხს, ხელს უწყობს რაღაც პოზიტივის შემოსვლას. Ai ეს ნეგატიური თქვენი აზრები უშლის ხელს ყველანაირი ახალი პოზიტივის და ახალი ბედნიერების შემოსვლას თქვენ ცხოვრებაში. თქვენ ტირი ხართ რას? თქვენ ტირი ხართ წარსულს და წარსულიდან გამომდინარე ეხლანდელ თქვენს მდგომარეობას. ხო? ხო ესია? Და ესე იგი, ხო უნდა მორჩეთ ახლა ამ გლოვას, ხო? Დაამთავრეთ და იყურეთ წინ.
იყურეთ წინ უფრო კარგი ნათელი მომავლისთვის და მომავალს ვინ ქმნის? მე ნამდვილად ავრქმნი. Არც ტარო. Ამ მომავალს ქვნით ჩვენ თვითონ. Ანუ თქვენ თვითონ უნდა შექმნათ ეს თქვენი მომავალი, თქვენი გონებით, თქვენი ქვეცნობიერით, თქვენი სურვილებით, ჩვენი ცხოვრების რეჟისორები ვართ ისევ ჩვენ თვითონ. Tu ჩავრჩებით წარსულში და თუ ჩავრჩებით ამ ვაი ვიშის ძახილში და საკუთარი თავის გამოგლოვებაში, მაშინ რა გამოდის? Ყველანაირი გზა ჩაიკეტება, რა თქმა უნდა, ბუნებრივია ეს, ხო? Ყველანაირი გზა ჩაიკეტება და მერე არ დააბრალოთ სხვას და არ დააბრალოთ ჯადოებს, რომ აი ვიღაცამ ჯადო გაგიკეთათ და ასე და ასე შემდეგ. Არა ბატონო, პრობლემა არის თქვენში. Თქვენში მეტი პოზიტივი, მეტი სიყვარული, მეტი სიკეთე, მეტი ღიმილი, მეტი ღიმილი. Სამივე ერთმანეთზე მიყოლებით, ეს სამივე არგანი არის დამძიმებული ადამიანის აი მაჩვენებელი, დამძიმებული, ნელი, დუნე, შენერებული ცხოვრებით. Აბსოლუტურად ჩაძირული თავის ფიქრებში, აბსოლუტურად ჩაძირული თავის სევდაში. Და აქედან გამომდინარე, რაღაც გასაკვირია, რომ თქვენ გაქვთ ფიზიკური რაღაც პრობლემებიც. ნერვული და ფიზიკური. პირდაპირ გულის ენერგეტიკული არხის პრობლემა. გაუფრთხილდით, ჩემო კარგო, საკუთარ თავს გაუფრთხილდით. Ეხლა მინდა მე შევეკითხო. Ამაში უკვე დამეხმარება ლენორმანის დასკა. რა პერიოდში გამოჩნდება თქვენი მეორე ნახევარი თქვენ ცხოვრებაში, თქვენი ბედი, ასე ვთქვათ, ბედი. აბა ვნახოთ, მიახლოვებითი პერიოდი მაიც, რომ ვთქვათ აი ესე. მიახლოვებითი პერიოდი. 9. 9 პერიოდი. 9 გვირა, 9 დღე. Ну 9 წელი ძალიან შორია, ხო? Ასე 9 კვირა. Აი ასეთნაირად. Რა შეეხება სეზონს? Სეზონი ერთი წამით. Სეზონი. ნახოთ აბა. 9 პერიოდი, 9 დღე, 9 კვირა. 9 კვირა. აი ნახეთ. პირდაპირ ამოვიდა პარტნიორული ურთიერთობა. რაღაც აი ესეთნაირად გაზაფხულზე. გაზაფხულზე ესე გრამდინი? რამე თვე უწევს? 9 კვირა, 9 9 კვირა რამდენი გამოდის ეს? Ай садгаз айсе газапхулისთვის. Газапхулისთვის, როცა როცა აი რაღაც მეტაფორულად აი ეს ინფორმაცია გვაწვდის, როცა დაწყვილების პერიოდია ბუნებაში. გესმით? Და ესე იგი, აქედან გამომდინარე, მე ინფორმაციას ვიღებ აი ამ ტაროდან, ლენორმანიდან, რომ თქვენთან, ხო, თქვენთან ბედი მოვა სადღაც აიse газапхулისთვის. Газапхулისთვის. მაგრამ მანამდე თქვენ აუცილებლად უნდა გაითვალისწინოთ აი ეს რომ თქვენ უნდა გამოხვიდეთ აი ამ სევდიდან, ამ ნევროზულობიდან, ამ დეპრესიიდან, ამ გლოვიდან და ამ ფიქრებიდან. გესმით? გაიღიმეთ, რამდენად მნიშვნელოვანია თქვენთვის აი ეს თქვენი ხასიათის შეცვლა და თქვენი აი ამ პოზიციის შეცვლა, ასე ვთქვათ, ამ გლოვით და აი ამ დეპრესიის შემდეგ, რომ გადახვიდეთ პოზიტიურ მდგომარეობაში. აბა ვნახოთ, რამდენად მნიშვნელოვანი და რას მოგიტანთ აი ეს თქვენი განწყობის შეცვლა. რას მოგიტანთ? აბა ვნახოთ. რას მოგიტანთ? აი შეხედეთ, რას მოგიტანთ. აქაც გამოჩნდა დაწყვილება. ხვდებით, ხო? როგორ გველაპარაკება ტარო. ხო, ხვდებით? აი ჩემო კარგო. Ასე რომ გაითვალისწინეთ თქვენ ტარო გირჩევთ, გესაუბრებათ, გელაპარაკებათ, რომ გამოყვიდეთ აი ამ რაღაცა დეპრესიული მდგომარეობიდან, ამ სულისა და ხორცის ტკივილიდან,
სხორცი რატო დავამატე, იმიტომ რომ სულიერი ტკივილიდან თქვენ გადადის უკვე ეს ტკივილები, სულიერი ტკივილები თქვენს ფიზიკურ სხეულზე. Და სანამ დაავადებულ ხართ, შემოკარგო, ამიტომ დაეხსენით ამ თქვენს, რო იყვენ აი ამ ძიმე ემოციებს, გესმით? Უფრო აჩქარდით, უფრო ტონუში მოდით, უფრო გახალისტით, მეტი გაიღიმეთ, მეტი იცინეთ, გამხიარულდით და ჯერ გაზაფხულზე ელოდეთ ბედის შემოსვლას. Აი ესეთი იყო პირველი ვარიანტი. მეორე ვარიანტისთვის. Რატო მიგვიანებს ბედი? Რა აფრკოლებს მას? Სად არის თქვენი ბედი? Რა აფრკოლებს მას? Აბა ვნახოთ. Რა აფრკოლებს მას? Ვნახოთ. მეორე ვარიანტისთვის. Როგორ ხედავს თქვენს ბედს და ორაკული ოშოძენ ტარო როგორ ხედავს? Როგორ ხედავს? Აკაც ამოხედით მარტო თქვენ, მარტო სული და თქვენი ოცნებები. თქვენთანაც არის პერსპექტივა, რომ დაწყილდეთ. Თქვენთანაც არის პერსპექტივა, რომ გაბედნიერდეთ. Მაგრამ რაც შეეხება თქვენს ცხოვრებას, აი აქ არის ტრანსფორმაცია. თქვენ გადიხართ რაღაცა ტრანსფორმაციის პერიოდს, როცა რაღაცა ტკივილიანი წარსული რჩება. Ტკივილიანი წარსული რჩება წარსულში. Აქაც თითქმის იგივე ინფორმაცია მეორდება, რაც წინა ვარიანტში. Თქვენ ხართ აბსოლუტურად აპათიაში. Აი აღარ გინდათ ცხოვრება. Რაღაც ისეთი მდგომარეობა. Ხართ აგრეთვე სტრესში. Ერთგვარი რაღაცა სულიერ სტრესი გაქვთ მიღებული. Აბა ვნახოთ თქვენი ბედი. თქვენი ბედი როგორ ხედავს ოშოძენ ტარო თქვენს ბედს? Თქვენს ბედს როგორ ხედავს? Აი ასე ხედავს, შემოკარგო მშვენივრად კარგად. Ის გიახლოვდებათ, მოდის თქვენთან გადასარევია, გადასარევი. Თქვენ შემოკარგო, აი ახლა ვინც მე მიყურებთ, ხო? Ვინც მე მიყურებთ? აი თქვენ თვითონ მიხვდებით. თქვენ თვითონ მიხვდებით, ვიზედაც რეზონირდება ახლა ეს. Აი ნახეთ, თქვენი ბედი. Თქვენ როგორ ფიქრობთ? Როგორი იქნება ეს? Გიახლოვდებათ თქვენი ბედი, სერიოზული, ძალიან ბედნიერების მომტანი და ეს იქნება, იცით რა? Ეს ბედნიერება იქნება აი საწინდარი, აი იმ გამოსვლის, იმ სიბნელიდან გამოსვლისთვის აუცილებელი პირობა, რა სიბნელიდანაც თქვენ გამოხვალთ, გესმით? Აი ამ ჩაკეტილობიდან, ამ სულიერი ჩაკეტილობიდან, სულიერი დათრგუნულობიდან თქვენ გამოგიყვანთ აი ეს ბედი და დაოჯახება. დაოჯახება შემოკარგო, ნაყოფიერება. ნაყოფიერება ჩანს აქ. მოდით ახლა შევეკითხოთ ლენორმანს, როდის მოხდება ეს? Თუ არა, ჯერ შევეკითხოთ რა აფრკოლებს თქვენს ბედს, რა აფრკოლებს. Ну, პრინციპში უკვე გავიგეთ, რაც აფრკოლებს თქვენი ემოციები. Აბა ვნახოთ რა აფრკოლებს თქვენს ბედს. Აქაც ამოდის სევდა. Თქვენი სევდა აფრკოლებს, აი. თქვენი სევდა, მაგრამ ისეთი ძლიერი არა, როგორც წინა ვარიანტში იყო. Აქ თქვენ თავს იკავებთ, დრგუნავთ აი ამ თქვენს სევდას, გესმით? აცნობიერებთ, რომ ამდენი სევდა უბრალოდ არ შეიძლება. Თქვენ აგრძელებთ გზას. პატიობთ თქვენს თავს, პატიობთ რა მაქვს ხედულობაში ხლა. უცოდველი და ესეთი არავინ არა ვართ ჩვენ, ვისაც შეცდომა არ დაგვიშვია ცხოვრებაში, ხო? ადამიანები ვართ ჩვენ, რობოტები არა ვართ, რობოტსაც კი ეშლება. Და ესე იგი თქვენს თავს პატიობთ და აგრძელებთ ცხოვრებას ჩვეულებრივად ძალიან კარგად. მოდით ახლა ვნახოთ. Ну ეს გარკვეულწილად აი ეს რაღაცა პატარა ემოციები აფრკოლებს. Მოდით ვნახოთ ახლა თქვენთან მიმართებაში როდის უნდა ელოდოთ ბედის შემოსვლას. Аба ვნახოთ. Როდის უნდა ელოდოთ ბედის შემოსვლას? Პერიოდი მაინტერესებს, სეზონი მაინტერესებს და მიახლოებითი რიცხვი მაინტერესებს. პერიოდი. Ну, რაღაცა 6 პერიოდი ამოვიდა, 6 6 წელი, 6 თვე, 6 კვირა, 6 6 6. Да, аба внахот უფრო სეზონი внахот, аба სეზონი.
sezoni. Sezoni sadgats upro upro sitsivi sezonia, civi sezoni, civi. Savaraudot upro 6 kvira unda iqos, chemi varaudit. Savaraudot. Საერთოდ ზოგადად არ მიყვარს ხოლმე ლენორმანზე და საერთოდ აროზე აი ამ პერიოდების პროგნოზირება, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში არ ემთხვევა. მაგრამ მაინც რა ვიცი, მაინც გითხარით. ხო, აი ასეთი ინფორმაცია წამოვიდა, ესე იგი ოშოძენ ტაროდან მეორე ვარიანტში. ჩემო კარგო, აი ნახეთ, აი ესეთი ბედნიერება გელოდებათ თქვენ. Მინდა გაჩვენოთ. დაოჯახების კარტი. დაოჯახების, ბედნიერების და კმაყოფილების კარტი. Da, modi, dacă vei ședea, că tot mi-a dat când a dat aga interesate patron, e să zic, vedi nereba, e baton, vedi chance, vedi chance, dar am dinat perspectivul ia, ai ac o jahi șekmuna, da o jahi pas, e odcat. Na copiere biscardi am ovida, na hotaba, na copiere biscardi am ovida, ce mu cargo. Da, მიზნის მიღწევაც. Ასე რომ ყველაფერი კარგად იქნება. ასე დამგვარად მივედით ბოლომდე, გავედით ბოლომდე, ასე ვთქვათ და გამოხატეთ თქვენი მადლიერება ამ მიღებულ ინფორმაციაში. დალაიქეთ ვიდეოს ქვემოთ და გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგშიდა ესეთი საჯარო გაშლები. Aros kartis personalurat gashlis tsurveltatvis shegaxsenet chems telefonis nomers 599577383. Videos kvemotats tseria es qvelaperi da is aplikatsiebi sadats shegizliat damikavshirdet momtserot. Upro met informatsias miigebt piradat gasaubrebis dros. Minda gisurot jamrtveloba, bedinieriba, kargat qopna da khvtis mphavloba khonodet. Momoval shekhvedramde.